საკრებულოს ხდომამდე კი ქალაქის მუნიციპალიტეტში ბიუროს ხდომა გაიმართა, რომელზეც განსახილველ საკითხთა ნუსხა და რიგითობა დამტკიცდა. ბიუროს ხდომაზე ასევე ცნობილი გახდა, რომ საკრებულოში შემავალი ერთ-ერთი ფრაქცია სახელს იცვლის. დღეიდან ფრაქცია ბათუმის მომავლისთვის, ახალი სახელის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ბათუმის მომავლისთვის იქნება. ბიუროს ხდომა ნახევარ საათს გაგრძელდა, მას საკრებულოს წევრთა არასრული შემადგენლობა ესწრებოდა. Ჩემი ფრაქციის წევრებსაც აქვს სული, რომ ისევ მათ ფრაქციას ერქვას ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, გამომდინარე იქიდან, რომ ორი ერთიანი სახელის ფრაქცია ვერ დარეგისტრირებულა, ამიტომ ჩვენი ფრაქციის სახელი იქნება ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ტირე ბათუმის მომავლისათვის. ფრაქციის გაყოფა, მეტად თქვა, რომ იყო ტექნიკური საკითხი, ბუნებრივია, გავყევით, იმიტომ რომ მეტი ხმა ქონოდა ბიუროში და მეტი საშუალება იმისთვის, რომ თვითმართველობის მუშაობაში უფრო აქტიურად ყოფილიყავით ჩართულები.